Tata ახლა ეს არის თუ არა პოლიტპატიმარი ეს ჩემთვის ღიმილის მომგვრელი არის ნამდვილად იმიტომ რომ საზოგადოებაში არაერთი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს ამ ადამიანთან დაკავშირებით და პროკურატურაში დიახადაც არსებობდა ჩემი აზრით მტკიცებულებები იმის თაობაზე რომ მან ნამდვილად ჩაიდინა დანაშაული შესაბამისად ინტერპოლის ამ გადაწყვეტილებას როგორც გითხარით გადაწყვეტილების დაკითხვის გარეშე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ თუ that ახალა ეს უნდოდა რომ ქართულ სახელმწიფოსთან და მომსაჯულებასთან პედანტალი ყოფილიყო, უნდა ჩამოსულიყო და წარდგენილიყო. Rato შეწდა დევნა, მაინც ამაზე მოდეთ პროკურატურა გაქცეს პასუხი და მათგან მიიღოთ ინფორმაცია, პოლიტიკური ასე ვთქვათ, შეფასება ამ პროცესის მანამდე არ იქნება სწორი. საზოგადოებას არ აქვს ღრმა ამნეზია, რომ ახსოვდეს ეს პიროვნებები და ცუდად ახსოვდეს. თუ ვინახორცილებდა დევნას, ვთქვათ, საზოგადოება ან ვთქვათ დღევანდელი პოლიტიკური წლები და ახალაეს დევნას თუ ახალაი ახორცილებდა დევნას საზოგადოებისა